მოგესალმებით ლევანი მასწავლებელი. ამ ვიდეოში გავივლით Arduino Python-ის კურსის მე-4 იუნიტის მეორე ქვეთავს. შემოვედით Code.js-ზე. მე-4 იუნიტის მეორე ქვეთავი არის if statement-ი, პირველი ვიდეო ტუტორიალი, შემდეგ კვიზი, შემდეგ დაწერილი კოდი, უკვე მესამე. სადაც შევდივართ და უნდა გავარჩიოთ x დავაჭიროთ და დავიწყოთ. ესე იგი, პირველი hasDog არის ცვლადი, რომელიც გატოლებული არის true, ანუ ეს არის boolean ტიპის ცვლადი, რომელიც უდრის true-ს. შემდეგ დაბეჭდილი არის ეს ტექსტი, რაც ბრჭყალებში არის ჩასმული, ანუ ეს string-ი არის დაბეჭდილი. შემდეგ ეს ორი ხაზი არის კომენტარი, რასაც ახლა ამ შემთხვევაში ყურადღებას არ ვაქცევთ და შემდეგ to hasDog, ამ შემთხვევაში if-ი არის აქ ახალი ბრძანება, if ნიშნავს, ანუ to-ს. და შემდეგ არის condition-ი, ანუ პირობა. ამ შემთხვევაში to hasDog, ანუ to hasDog-ი არის ჭეშმარიტი, ხო? ამას ნიშნავს hasDog, უდრის true-ს, ამას ნიშნავს უბრალოდ შემოკლებით წერია. მაგ შემთხვევაში დაბეჭდე აი ეს ტექსტი. ახლა runs რომ დავაჭერ, დაიბეჭდება ეს ტექსტი თავიდან, რასაც ხედავთ. და შემდეგ hasDog-ი ხომ true არის და ამიტომ დაიბეჭდა ეს. I sure do. მაგრამ თუ აქ true-ს მაგვირად მე დავწერდი false, მაგ შემთხვევაში ის ქვედა ხაზი უკვე აღარ დაიბეჭდებოდა, იმიტომ რომ აქ if პირობა გვაქვს. თუ hasDog-ი იქნებოდა true, მაშინ გააკეთე ეს მოქმედება. და რა თქმა უნდა, if-ის შემდეგ ორ წერტილი იწერება და if-ს თუ რაიმე ეკუთვნის, მაგ შემთხვევაში ტაბით უნდა შემოვიდეს შიგნით. თუ აქედან დავიწყებ რაიმე კოდს, ანუ if-ის გარეთ თუ მინდა რომ დავწერო, მაშინ shift-ით უკან უნდა დავწიო. Next-ს დავაჭიროთ, ეს უბრალოდ true-თ გადავაკეთოთ ახლა ისევ, როგორც იყო. Run, ახლა დაიბეჭდა, next-ს დავაჭიროთ, გადავედით შემდეგ დავალებაზე, ვნახოთ ახლა აქაც დაწერილი გვაქვს დავალება და ისევ თავიდან გავარჩიოთ. აქ უბრალოდ if და else პირობა გვაქვს. If და else იმას ნიშნავს, რომ თუ if-ი არის თუ ეს პირობა სრულდება, მაშინ ეს შეასრულე. ხოლო თუ ეს პირობა არ სრულდება, სხვა შემთხვევაში ეს else ნიშნავს, სხვა შემთხვევაში, ანუ თუ ეს პირობა არ არის ჭეშმარიტი, ყველა სხვა შემთხვევაში შეასრულე ეს. ანუ იგივე ახლა რაც წინა დავალებაზე, ესე იგი ცვლადი გვაქვს შექმნილი, რომელიც true-ს უდრის, დაიბეჭდა ეს ტექსტი, რაც ბრჭყალებში გვაქვს ჩასმული print-ით. ეს ორი ხაზი არის კომენტარი, რასაც პროგრამა არ კითხულობს. ჩვენ ვხედავთ მხოლოდ ამას. შემდეგ if პირობა გვაქვს, if condition-ი to hasDog-ი, ანუ to hasDog-ი არის true, ამას ნიშნავს if hasDog უდრის true-ს, ანუ hasDog-ი მარტო hasDog რომ წერია. თუ hasDog-ი არის ჭეშმარიტი, მაგ შემთხვევაში დაიბეჭდოს ეს. თუ hasDog-ი არ არის ჭეშმარიტი, მაშინ დაიბეჭდოს ეს, იმიტომ რომ else ამას ნიშნავს ყველა სხვა შემთხვევაში. კარგი, runs დავაჭიროთ, დაიბეჭდა ეს ტექსტი როგორც ხედავთ, დიახ. და შემდეგ დაიბეჭდა ეს, იმიტომ რომ hasDog-ი არის აქ true, მაგრამ თუ ამას მე გადავაკეთებ false-ად, მაგ შემთხვევაში დაიბეჭდება უკვე აი ეს ტექსტი და ამას გადაახტება, ანუ ეს ტექსტი დაიბეჭდება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ hasDog-ი არის ჭეშმარიტი, თუ hasDog-ი არ არის ჭეშმარიტი, მაშინ გადაახტება if condition-ში ჩაწერილ პირობას და else-ს რასაც ეკუთვნის, ის შესრულდება. ამ შემთხვევაში დაიბეჭდება ეს ტექსტი. გადავედით შემდეგი უკვე დაწერილი არის აქ კოდი, მაგრამ რაღაც შეცდომა უნდა იყოს, runs დავაჭიროთ და ეს შეცდომა, კარგი, გავყვეთ თავიდან, ესე იგი ცვლადია შექმნილი, რომელიც true-ს უდრის, აქ ყველაფერი სწორად არის, ორი ხაზი კომენტარი არ გვჭირდება წავშალეთ, შემდეგ if და შემდეგ პირობა, ხო? პირობის შემდეგ აუცილებლად უნდა იყოს ორ წერტილი და print-ი უნდა იყოს ქვედა ხაზზე გადატანილი. და ასევე ტაბით შემოსული მარჯვნივ. კარგი, თუ ეს პირობა სრულდება, რაც ჭეშმარიტი არის და შესრულდება, მაშინ დაიბეჭდოს ეს ტექსტი. runs დავაჭიროთ, კი ბატონო, აქ ნახეთ, აქამდე უკვე სწორი არის, მაგრამ else არ მოწონს. else-ში რა ხდება ახლა, ნახეთ, თუ ეს პირობა ჭეშმარიტია, კი ბატონო, ეს გააკეთოს, მაგრამ თუ არ არის ჭეშმარიტი, აქაც ორ წერტილი უნდა და აუცილებლად თუ else-ში რამე გვინდა რომ ჩავწეროთ, მაშინ ესეც ტაბით უნდა შემოვწიოთ მარჯვნივ. ახლა გავუშვათ, კი ბატონო, აი ეს დაიბეჭდა, თუ ამას true-ს მაგივრად false დავწერ, მაგ შემთხვევაში რაც else-ში წერია, რაც else-ს ეკუთვნის, ის დაიბეჭდება. Submit continuous დავაჭიროთ, ჩაგვითვალა, გადავედით შემდეგ დავალებაზე, შემდეგში უკვე ერთი სავარჯიშო გვაქვს დასაწერი. ესე იგი, უნდა შევქმნათ ცვლადი, raining-ი,
წვიმს თუ არა, ესე იგი თუ წვიმს, მაგ შემთხვევაში უნდა დავუბეჭდოთ რომ I'm going to dance in the rain. თუ არ წვიმს, ესე იგი თუ raining კი, ანუ ცვლადი არ იქნება ჭეშმარიტი, მაშინ I'm going to dance in the sun. ეს უნდა დავუბეჭდოთ. აი ეს და ეს. ცვლადი შევქმნათ. დავაკოპიროთ ეს raining-ი. ესე იგი შევქმნათ ცვლადი, raining-ი უდრის to rules. ჩამოვედით ქვევით, შემდეგ if raining-ი, ანუ თუ raining-ი არის ჭეშმარიტი, მაგ შემთხვევაში print გავხსენით ბრჭყილი, გავხსენით ბრჭყალი და show-x-ს არის დავაჭიროთ და აი ეს უნდა დავბეჭდოთ. ეს შეგვიძლია დავაკოპიროთ და ჩავსვათ აი აქ. გადავედით ბოლოში და თუ არ წვიმს, ესე იგი თუ raining-ი არ არის true და ამ შემთხვევაში თუ raining-ი არ არის true, მაშინ გამოდის რომ raining-ი არის false, ხო? ესე იგი თუ raining-ი არის false და ამას ვწერთ else ორ წერტილი აუცილებლად, ესე იგი თუ ეს პირობა არ სრულდება, მაშინ დაბეჭდე print ბრჭყილი გავხსენით, ბრჭყალი გავხსენით და აი ეს ტექსტი დავბეჭდეთ. მონიშნეთ Ctrl+C, გავთიშეთ, ჩავა paste-ეთ და run. Raining-ი true არის, ამიტომ დაიბეჭდა ეს ტექსტი, მაგრამ თუ raining-ს გადავაკეთებ false-ად, მაშინ დაიბეჭდება უკვე ქვევით დაწერილი ტექსტი, ანუ ეს. Submit continuous დავაჭიროთ, ესეც ჩაგვითვალა, გადავედით და აქ უკვე ეს დავასრულეთ და badge-იც ავიღეთ. გადავედით 4-ის მესამე ქვეთავზე.